ადამიანური კაპიტალის ახალი გამოკითხვის თანახმად კომპანიების მხოლოდ 4% ითხოვს თანამშრომლების ოფისში სრული განაკვეთით დაბრუნებას და ასეთ კომპანიებს თანამშრომლები ეტაპობრივად ტოვებენ. შესაბამისად ალტერნატიულ სექტორებსა თუ კომპანიებში მიდიან, სადაც მათზე მორგებული სამუშაო პირობებია შეთავაზებული. ხოლო დაახლოებით 90% თანამშრომლებს ნებას რთავს ჰიბრიდული სამუშაო განრიგი შეიმუშაონ და გადაწყვეტილების თავად მიღების საშუალებას აძლევენ. საქმიდან გამომდინარე, იმუშაონ ოფისიდან თუ სახლიდან. სილიკონ ველის ტექნოლოგიური კომპანიების დიდმა ნაწილმა პანდემიის დაწყებისთანავე მიიღო დისტანციურ მუშაობაზე გადასვლის გადაწყვეტილება. ისინი ახლა უკვე ახალი გამოწვევის წინაშე აღმოჩნდნენ. როდის და რა ფორმით დააბრუნონ მაღალშემოსავლიანი თანამშრომლები ოფისში, რომლებიც გუნდური მუშაობისთვის შეიქმნა. კვლევის თანახმად თანამშრომლები უფრო ბედნიერები და კომფორტულებიანიან, როდესაც კვირაში 2-3 დღე მუშაობენ სახლიდან, ამიტომ ძალიან ცოტა დამსაქმებელი აიძულებს მათ სრული დროით დაბრუნდნენ ოფისებში. თუმცა მიუხედავად ამისა, დამსაქმებლები პანდემიის შემდგომ პერიოდში ისეთ თანამშრომლებს ეძებენ, რომლებიც ოფისში იმუშავებენ და არა დისტანციურად. 2021 წლის აპრილში ჩატარებული გამოკითხვის დროს აღმოჩნდა, რომ დასაქმებულთა 300% ეძებს კვალიფიციურ კადრებს სამსახურში. ეს მაჩვენებელი კი მიმდინარე წელს 84%-ამდე გაიზარდა. რაც შეეხება კონკრეტულად კომპანიებს, მაგალითად საცხოვრებლის დაჯავშნის გლობალური სისტემა Airbnb თავის თანამშრომლებს ნებას რთავს ნებისმიერი ადგილიდან იმუშაონ იმდენი ხნით, რამდესაც მოისურვებენ. კომპანიის განცხადებით, მათთან დასაქმებულები შეძლებენ საქმე შეასრულონ სახლიდან, ოფისიდან ან სხვა ნებისმიერი ადგილიდან. ეს კი მათ თანაზღაურებაზე არ აისახება. ამ მხრივ Airbnb-ის გადაწყვეტილება სხვა კომპანიების მიდგომებისგან განსხვავდება. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში Google-ის თანამშრომლებმა, რომლებიც სახლიდან მუშაობენ, შეიძლება უფრო ნაკლები ანაზღაურება მიიღონ. კომპანიამ შარშან ზაფხულში თანამშრომლებს გამომთვლელი შესთავაზა, რომლითაც შეეძლოთ დაიანგარიშებინათ რა რაოდენობის ანაზღაურებას დაკარგავდნენ სახლიდან მუშაობის შემთხვევაში. თუ კი ნიჭიერი ადამიანების ზებნას მხოლოდ ოფისების მახლობლად დავიწყებთ, ეს ჩვენთვის დიდად წამგებიანი იქნება. საუკეთესო ხალხი ყველგან ცხოვრობს, მხოლოდ ერთ ზონაში არაა თავმოყრილი. ხოლო ზუმი შესანიშნავი საშუალებაა ურთიერთობის შესანარჩუნებლად. თუმცა Airbnb ერთადერთი კომპანია არაა, რომელმაც თანამშრომლებს ხელსაყრელი სამუშაო პირობები ეპიდ სიტუაციის დასტაბილურების შემდეგაც შესთავაზა. მაგალითად, ტექ გიგანტმა სისკომ ჯერ კიდევ 2021 წლის ზაფხულში განაცხადა, რომ 10,000 თანამშრომელს დისტანციურად მუშაობის საშუალებას განუსაზღვრელი დროით აძლევდა. Microsoft-ში დასაქმებულ პირებს კი სამუშაო დროის თითქმის ნახევარი შეუძლიათ შინ გაატარონ. დისტანციურად მუშაობა დიდი ხანია ადამიანების მცირე რაოდენობისთვის შესაძლებელი იყო, თუმცა 2020 წელს დაწყებულმა კორონავირუსის პანდემიამ სოფლეში უამრავ კომპანიას და მილიონობით ადამიანს აიძულა ოფისები დაეტოვებინათ და საქმე სახლიდან გააგრძელებინათ. თუმცა დღეს თანამშრომლები ეტაპობრივად უბრუნდებიან ისევ ოფისებს.